მნიშვნელოვანი იყო ჩვენთვის სტუდია ფანტასმაგორიასათვის ევროკავშირის მხარდაჭერა. სწორედ მათი თანადგომით შევძელით დაგვეარსებინა საქართველოში სტუდენტებისათვის და ახალგაზრდებისათვის შემოქმედებითი სასწავლო და საწარმო სივრცე, სადაც stop motion ანიმაციით დაინტერესებული ახალგაზრდები შეისწავლიდნენ თანამედროვე მეთოდებით stop motion ანიმაციის სხვადასხვა დარგებს და დასაქმდებოდნენ. სწორედ ამ ყველაფრის შედეგია ჩვენი პირველი მოკლემეტრაჟიანი ანიმაციური ფილმი ელენე დარიანი. ელენე დარიანი არის პირველი ნამუშევარი სტუდია ფანტასმაგორიასთვის, სადაც დასაქმდა 18 ჩვენს მიერ გადამზადებული სტუდენტი და ძალიან მნიშვნელოვანი იყო ევროკავშირის მიერ მოცემული გრანტი, რით ჩვენ შევისყიდეთ სპეციალურად stop motion-ისთვის საჭირო აპარატურა, რომელიც აქამდე საქართველოში არ არსებობდა, შესაბამისად ქირაობაც არ შეგვეძლო. ახლა უკვე სტუდენტები თვითონ არიან პედაგოგების ასისტენტები და თვითონ გადასცემენ ცოდნას, რაც მიიღეს ამ კურსების განმავლობაში და ფილმი კი მოგზაურობს სოფლიოს გარშემო სხვადასხვა ფესტივალზე.